Գեղեցիկ արխիվի ինֆորմացիա Սամսախորի գանարձով սարգան դեպո ռեժիմի մշակույթը եթերի ախալի 2-ով չարտուած ստանդարտը ցաղավուշի դոպիս։ Ստիկի շատը դաղուպուլտա վինեոբա ամդրոմդե ուծնոբի օֆիցիալուրի ուծղաբեբի մատի վինեոբի շասախը ինֆորմացիաս արարցելեբ են։ Ցնոբիլի եմ խոլոդիս ռոմ դաղուպուլտա շորիս արիան դեդա դա օրիմ ցիրեց լովանի շուրի ռոմլտադան էրտի 5 წლისა მეორედი 6 წლის։ Մատրարդա ստիկիաս իդեմ 2 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. Ստիկիս օրտաճալիս მოსახლეობა დიდი წყლის ნაკადის მოვარდნის მიზეზად რწანიში მდებარე ტბის ადიდებას აბრალებს ძლიერი წვიმის გამო დამბამ წყლის ნაკადს ვერ გაუძლო წყალი რად მოვიდა და ნაკადი ქალაქის წენ წამოვიდა ხელისუფლების წარმომადგენლები მთელი დღის განმავლობაში აცხადებენ რომ დამბა თავის ადგილზეა და ტბიდანაც წყალი არ გადმოსულა ტბა შეპესე ბაზელის კერძო საკუთრებაშია ტერიტორიაზე დღეს ჩვენი დადამღები ჯგუფი არ შეუშვეს ადმინისტრაცია კი კომენტარს არ აკეთებს გაიჭედა და გადავიდა შიგნით მაზე გადავიდა წყალი და ეგარი მე ისეთი არაფერი არ მომხდარა დიდდება წყალი ძალიან დიდი დიდდება ეხლა ამჟამად არის გადის გვირაბში და გადის ქვევით ახლა გასული წყლი დაინგრა ის ბინები ბა თავის ადგილას არის მაშინ რომ იქნა შემოწმებული ეს ისა უბრალოდ იყო ძალიან რაც ძალიან იშვიათად ხდება მიუხედავად იმისა რომ მაისში წვიმებია არავითარ ტბა თავის ადგილას არის ეხლა რო ახვედეთ ნახავთ უბრალოდ იყო ძალიან დიდი ნალექი და ვერ გაატარა ამან რაღაც არავინ არებოდა ტიშადა და დაზარალებული ბარაკული ტიპის საცხოვრებლები დღეს პრეზიდენტმა მოინახულა. სააკაშვილი ადრილზე დაეცნო ვითარებას და ინფორმაცია მიიღო თბილისის ვიცემერის, საშელახსრულების მინისტრისა და სადანდებო სიტუაციათა სამსახურის უფროსისგან. მიხეილ სააკაშვილი თბილისში არსებული მსგავსი ტიპის საცხოვრებელი ადრილების რაოდენობით დაინტერესდა. პრეზიდენტი დედაქალაქის მერთან ერთად სპეციალური პროგრამის შექმნის ინიციატივით გამოდის, რომელმაც ბარაკებში მცხოვრები ადამიანები უკეთესი საცხოვრებლებით უნდა უზრუნველყოს. ჩვენ უნდა რეალურად ავხსენოთ ტიგის საშუალო პარაგები, ტიგის კაუჩკა და დასაწინებელ ტირამი ახლა მაგრამ უნდა ავხსენოთ ეს ყველა პარაგები და უნდა გავაკეთოთ პროგრამა, თუნდაც რამდენიმე წლიან გაწეროს ტიგის პარაგები აღარ კი მესმის რომ ჩამოდის ხალხი მესმის რომ სამუშაოს მაძიებლებიანი მესმის რომ სხვადასხვა ხოლებს პირო შეიძლება იყოს მაგრამ ნუ რაღაც უნდა გავაკეთოთ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბართლაძე თბილისში წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა ოჯახებს უსამძიმრებს. ღრმა მწუხარებას გამოთქვა თბილისში სტიქიის შედეგად დატრიალებული ტრაგედიის გამო. სამძიმარს უცხადებს და ვუთანარძომ გარდაცვლილთა ოჯახებს მათ ახლობლებს. სტიქიის დროს მობილიზებული იყო შესაბამისი სამსახურები, რათა აგვეცილებინა სავალალო შედეგები, მაგრამ უხმა ნალექმა ჩვენი თანამოქალაქეების სიცოცხლე იმსხვერპლა. დისამძიმრებთ ყველას, ნათქვამია ფეისბუქზე პარლამენტის თავმჯდომარის ოფიციალურ გვერდზე გამოქვეყნებულ განცხადებაში. პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება თბილისში წუხალ გვიან მოსული წყალდიდობასა და სტიქიასთან დაკავშირებით განცხადებას არცოლებს ქართული ოცნება წუხელს გამოთქვამს მომხდარი უბედური შემთხვევის გამო და სამძიმარს უცხადებს სტიქიის შედეგად დაღუპულთა ოჯახებს. კოალიცია სწავლობს შესაძლებელი იყო თუ არა მომხდარი უბედური შემთხვევის თავიდან აცილება და ამასთან დაკავშირებით საკუთარ პოზიციას უახლოეს დღეებში გააცნობს საზოგადოებას. აღნიშნულია კოალიციის პრესამსახურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. წყალდიდობის შედეგად თბილისში მთაწმინდის რაიონში სარაჯიშვილის ქუჩაზე ორსართულიანი საცხოვრებელი სახლი ჩამოინდრა. დღევანდელ დროს არავინ დაშავებულა, ადგილობრივების თქმით შენობა ავარიული იყო. კოპოსპირული წვიმის გამო მოვარდნელმა ღვარცოფმა ორთაჭალაში მთაზე მიწის ნაწილი მოწყვიტა, რამაც კოლექტორი ჩახერდა და წყლის კალაპოტს შეცვლა გამოიწვია. სტიქიამ მტრის მარჯვენა სანაპიროზე ავტომანქანები ამოაბრუნა. ავარიული სახლი იყო, საშინელი მდგომარეობაა ამ თაწმინდის რაიონში. ყველა სახლი ავარიულია და აი ცოტა ხანში ყველა სახლს ესეთი შედეგი ექნება. სხვერპლი არ მოხოლია, მაგრამ აი დარჩენილია კიდე რაღაცა ნანგრევები ისინი და შეიძლება კიდე რაღაც საშიშროება მოხდეს. კუშინდელმა წვიმამ განსაკუთრებით ისეთი ქუჩები დააზიანა, სადაც უმეტესად ერთი და ორსართულიანი ძველი სახლებია. საბურთალოზე ბოჭორიშვილის ქუჩაზე თითქმის ყველა სახლში შევიდა წვიმა. სახურავიდან კი წყალი ჩამოვიდა, ბევრი სახლი დაზარალდა ნაძალადევშიც. ცინცაძის პირველ შესახვევში ქუჩა ჩაინდრა, ერთ-ერთ სახლს საძირკველი გამოეცალა და ეზოთ ჩამოინდრა. სვანეთის ქუჩაზე მთის ძირში მიწა ჩამოწვა, განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა მოლეთის ქუჩაზე, სადაც მთლიანად რძა ჩაინდრა და სახლი ჩაიყოლა. დაზარალებულები თავშესაფარს ითხოვენ. სტიქიამ ყველაზე მეტად ორთაჭალა დააზარალა. ძლიერი წვიმების შედეგად მოსულმა ღვარცოფმა სახლებში შეაღწია ხეები, მოგლიჯა და გულუას მოედანი მთლიანად დატბორა. პარალიზებული იყო ავტოსაგზაო მიმოსვლაც. განსაკუთრებით მძიმე ვითარება ორთაჭალის მიმდებარე ტერიტორიაზე ციხეებთან ახლოს იყო, სადაც მოვარდნილი ნიაღვარი 2-3 მეტრს აღწევდა.
სამაშველოები იყვნენ, გუშინაც იყვნენ, დღესაც იყვნენ, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენი ძალებით ვაქეთ რაღაცა. მანქანები ხედავთ იქ, წაიღო, მიახეთ ქართმანეთს, გარაჟები გამოანგრია, ახადა მთლიანად ასფალტის საფარი აღარ არსებობს. დავრჩი სახლის გარეშე და სამუშაო შემოსავლის გარეშე. რა გავაკეთოთ, აზრზე არა ვარ. არავინ არ შემოქმაურებია და არც უკითხავთ რა გააკეთოთ და როგორ მოვიქცეთ. თბილისის თვითმმართველობის წარმომადგენლების განცხადებით ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ დედაქალაქი განმეორებით სტიქიას მომზადებული შეხვდეს. მერია, გამგეობა, შტაბები უკვე შექმნილია და მუშაობენ მოსახლეობასთან. ვინც იყო საავადმყოფოებში, აავადმყოფოები ყველანი უკვე გაწერილია. და ახლა ინდივიდუალურად მუშაობთ ყველა ოჯახთან, იმიტომ რომ მათი ზარალი არის ძალიან დიდი. ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ სტიქიური უბედურების შედეგად მიყენებული ზარალი მაქსიმალურად სწრაფად აღმოფხვრათ და დახმარება გაუწიოთ მოსახლეობას. განსაკუთრებით ბევრი სახლი დაზიანდა ნაძალადევის რაიონში. ცინცაძის პირველ შესახვევში ქუჩა ჩაინგრა, ერთ-ერთ სახლს საძირკველი გამოეცალა და მიწის ნაწილი ჩავარდა. აი ამ წვიმების გამო დაგხვდა ესეთი მდგომარეობა დილას. შეიძლება ჩამოიგრეს, არის საშიშროება და დავითხოვთ დახმარებას. ხანდელმა წვიმა ძალიან გვაზარალა. ჩამოიგრა მთა, თუ რამე საშუალება და თუ რაღაცა იქნება, იქნება როგორმე რაღაცა გაგუკეთონ. ან მოგვეხმარნენ, რომ ჩვენ მაინც გავაკეთებთ იმით. უმძიმესი მდგომარეობა ამოლეთის ქუჩაზე, სადაც გზამთლიანად ჩაინგრა და სახლის ჩაიყოლა. გახშირებული წვიმების გამო ნგრევა ერთი კვირაა დაწყებულია, თუმცა გუშინდელმა სტიქიამ ახლო მდებარე სახლების ნაწილიც ჩამოშალა. გზის ჩანგრევის გამო ადგილობრივები სახლებში ვეღარ შედიან. აბსოლუტურად ყველაფერი წყალმა წაიღო და მიწამ ჩაიტანა. ნახევარიავეჭი ვერ გამოიტანე, ქუჩაზე საუბარი აღარ არის. დანარჩენი რაღა ვთქვა. დავრჩით ქუჩაში. ცხოვრობთ სამი ოჯახი. რომელსაც არანაირი მისასვლელი გზა არ აქვს. თუ ვინმე მოგცემს იმის გარანტიას, რომ იქ შეიძლება ბავშვებით ვიცხოვროთ და ან საერთოდ დაცულები არ გზა თუ გვექნება, რომ მივიდეთ სახლში, ელემენტარული სახლშიც შევდივართ, ვიცხოვრებ, თუ არა ალტერნატიული ფარდი გამოგვიყონ. ამობნების მცხოვრებლები შიშობენ, რომ სახლები, რომლებიც სტიქიას გადაურჩა, წვიმებს ვეღარ გაუძლებს. თბილისელები ხელისუფლებისგან დახმარებას ელიან. წოხანდელი სტიქიის შედეგად დაიტბორა ნუცუბიძის ფერდობზე მდებარე დევნილთა საერთო საცხოვრებლები. დევნილების ნაწილი სახლიდან ვერ გამოდის, ნაწილს კი ნავებით რადაადრილება უწევს. სადარბაზოების პირველი სართული მთლიანად წყლით არის დაფარული. დევნილთა დასახლების პირველ სართულზე მცხოვრობ ოჯახებს დროებით რუსთავის საერთო საცხოვრებლებში გადასვლა შესთავაზეს. დასახლებაში დატბორვა სანიაღრო რცელის გაუმართლობამ გამოიწვია. ამ ადგილებში წყალგამტარი მილები თითქმის არ არსებობს. ნუცუბიძის მეოთხე ფერდობზე მცხოვრებმა დევნილებმა ღამე ღიაცის ქვეშ გაათენეს. ისინი კი, ვინც ღამე სახლში დარჩა, მთელი დღის მანძილზე მაშველებს ნავებით გამოჰყავდათ. ზოგი იმ ხის ქვეშ იყო ცელოფნებ გადაფარებული, ზოგი აგერ ვიღაც ის იმაში იყო შემძურალი. მთელი ღამე ბავშვიანი ქალები გარეთ ვიყავით. რა შეგვიძლია, გამოგვიყვანეს, გავართ აქ, სასახლეები არსად არ აქვს. დატბორილი იყო ტექნიკური უნივერსიტეტის ყოფილი შენობის მიმდებარე ტერიტორიაც. განადგურდა კორპუსის წინ დევნილების მიერ გაშენებული ბაღები. ადგილზე დღეს ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლები მივიდნენ. დრენაჟი ჩვენი ფული თოდის აპირებს გააკეთოთ. შენი ჭირი. ბიუჯეტის ფულს თოდის დახარჯავ დრენაჟზე. მაინტერესებს. რა რო დაგეხმარებ? დრენაჟი დაგეხმარებ. ჯერ დრენაჟი თოდის გააკეთე, მიცხარ და მერე ჩამოგარ. სკალი, სკალი ვერ გადის. სკალი ვერ გადის და თქვენი პასუხისმგებლობა სისხლის სამართლებრივია. მოგწევი სასამართლოს გასაჯელის კანზე შენ, სუბელიანიც, უგულავაც და ყველანის ვის გამოს გუშინ ხალხი დაიხოცა. ადგილზე მობილიზებული იყო სამაშველო სამსახური. მაშველები დატბორილ წყალს სპეციალური აპარატით ტუმბავდნენ. დევნილები ამბობენ, რომ ეს მდგომარეობას არ შეამსუბუქებს, რადგან მთავარი პრობლემა ამ ადგილებში წყალგამტარი მილების არარსებობაა. ჩვენი ფული რაღაც 1% გადმოგვიგდოთ, ჩვენ საჭმელს არ ვითხოვთ, სასმელს არ ვითხოვთ, არაფერი არ გვინდა. ჩვენ რაც ვიშრომეთ, მე ბინა წყლითა მაქვს სავსე, რაც ვიწვალე დანაზოგიდან, რაც ვიწვალე დღეს აგერ ყება და წყალში მაქვს ყველაფერი. ამჟამად მიდის ხალხის ევაკუაცია ბინებიდან და შემდეგ მოხდება ამოტუმვა და რაც შეეხება ძირითად პრობლემას, ეს ალბათ მოგვარებადია და განიხილება და უმოკლეს ვადებში ალბათ გათასლება ეს პრობლემა. ადგილზე მისულმა გამგეობის წარმომადგენლებმა პირველ სართულებზე მცხოვრებ დევნილებს დროებით რუსთავის საერთო საცხოვრებლების შესთავაზეს, თუმცა დევნილების ნაწილი შეთავაზებაზე უარს აცხადებს.
ეთერში ახალი ექვსზე მე კიდევ ერთხელ შედახსენებთ მეცხრე არხის დადამღები ჯგუფები თბილისსა და რეგიონებში მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ. ახლა კიდევ ერთხელ ის მასალა, რომელიც ჩვენ ღამით გადავიღეთ. მე შედახსენებ სტიქიას ხუთი ადამიანის სიცოცხლე ამსხვერპლა წვიმის შედეგად ორთაჭალაში გულიას მოედანზე ხელოვნური წყალსატევის მიმდებარე ტერიტორია ჩამოიშალა. ადგილობრივების ინფორმაციით ხელოვნური ტბიდან უზარმაზარი ნაკადი გადმოვიდა, რომელმაც მიმდებარე ტერიტორია დადბორა. დაღუპულთა შორის ორი მცირეწლოვანი ბავშვია 6 თვის და 5 წლის. გარდაიცვალა კიდევ 3 ადამიანი. შემთხვევის ადგილზე სამაშველო სამსახურებთან ერთად ადგილობრივი მოსახლეობაც მუშაობდა. მათ თავად გამოიტანეს ავეჯი, ტანსაცმელი და პირველადი მოხმარების ნივთები. 10-ზე მეტი ოჯახი საცხოვრებლის გარეშე დარჩა. თბილისის მერიაში აცხადებენ, რომ ქალაქის მასშტაბით წვიმისგან დაზიანებული შენობების უმეტესობა ავარიული იყო. კეთილმოწყობის სამსახურის უფროსის მამუკა ქაცარავას განცხადებით, ეს ნგრევა უკანონო მშენებლობებს არ გამოუწევია. მერია მზადყოფნას გამოთქვამს, დაზარალებულებს დახმარება გაუწიოს. ეს იყო ძველი შენობები, რომელიც თავის დროზე იყო უკანონოდ უნებართვოდ აშენებული. რა თქმა უნდა, ეხლა უკანონო საშენების უფლებას არავის აძლევენ ქალაქში, მაგრამ ეს იყო ძველად ადრე აშენებული შენობები, რომელიც არ შეესაბამებოდა თავისთავად იმ გარემოს, სადაც შეიძლება ადამიანმა იცხოვროს. ეს იყო ზუსტად იმ კოლექტორის თავზე აშენებული, ნუ რაღაც რა თქმა უნდა, ცხოვრებისათვის მერმა ესეც აღნიშნა, შეუთავსებელი გარემოში ცხოვრობდა იქ ადამიანები. და აღნიშნა ის, რომ რა თქმა უნდა, ზედამხედველობა შეისწავლის თითოეულ ამ შენობას და ჩვენ არა ვართ მომხრე, რომ მოხდეს ან მათი გამაგრება, ან რეაბილიტაცია. უმჯობესია, რომ ისინი დაინგრეს და მოსახლეობა შეთავაზოთ, ვთქვათ, ახალი პირობები. კუშინდელი წყალდიდობის შემდეგ ამბულატორიული დახმარება 30-მდე ადამიანს დასჭირდა. მერის სოციალური სამსახურის ინფორმაციით 7 მათგანი ჰოსპიტალში გადაიყვანეს. მათ მცირე ჭრილობები და ჰიპოთერმია აღენიშნებოდა, თუმცა ამ დროისთვის საავადმყოფოდან ყველა დაწერილია. გარდაიცვალა 5 ადამიანი, მათ შორის 2 მცირეწლოვანი ბავშვი, ის ერთი ოჯახიდან იყვნენ, დედა და 2 შვილი გორიდან და ჩვენ უკვე ისინი უკვე გადავასვენეთ გორის რაიონში. რაც შეეხება სხვა ჯანმრთელობის მდგომარეობის დაზიანებას, საბედნიეროდ მსუბუქი იყო. მთელი ხამის განმავლობაში სასწრაფო დახმარების ბრიგადები იქვე ადგილზე უწევდნენ დახმარებას მოსახლეობას. ნუ იყო ისტერიები თავისთავად ამ ტრაგედიის გამო, ნუ ასევე იყო გადაცივების გარკვეული შემთხვევები, მაგრამ მათ ადგილზე მოუხდათ სამედიცინო მომსახურების გაწევა. 7 შემთხვევაში ჩვენ მაინც საჭირო ჩავთვალეთ, რომ პაციენტები გადაგვეყვანა ჰოსპიტალში. თავიდანვე ფასდებოდნენ ისინი როგორც მსუბუქები, მაგრამ მაინც თავის დაზღვევის მიზნით, პრევენციის მიზნით 2 პაციენტი გადავეყვანეთ რეფერალურ საავადმყოფოში გადაცივების შემთხვევა იყო და 5 პაციენტი მაღალტექნოლოგიურ საუნივერსიტეტო კლინიკაში პირველი საავადმყოფოს ტერიტორიაზე. იყო იქ ექსკორიაციები, ნუ მცირე სისჩაქცევები და ერთს ჰქონდა ჭრილობა, აღინიშნებოდა. მათ ჩაუტარდათ ყველა გამოკვლევები, რა თქმა უნდა, ჭრილობების გამო ჩაუტარდათ აცრები. დილისათვის 7-ივე ავადმყოფის მდგომარეობა იყო აბსოლუტურად ამაკმაყოფილებელი და 10-ისათვის ყველა გაეწერა ბინდაზე. რა თქმა უნდა, ამ ყველა ხარჯს თბილისის მერია თავის თავზე აიღებს. ყოველ შემთხვევაში სამედიცინო მდგომარეობის მხრივ დღეს არის დამოკმაყოფილებელი მდგომარეობა. Ну, რა თქმა უნდა, ეს 5 შემთხვევა კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო, არის ძალიან დიდი ტრაგედია ჩვენი ქალაქისათვის. გვინდა გამოხატოთ მწუხარება და მიუსამწიფროთ დაღუპულთა ოჯახებს. ჯორჯან ოთერენდ პაუერის ინფორმაციით წყალდიდობა თბილისისთვის წყალმომარაგების კუთხით პრობლემები არ შეუქმნია. ტექნიკური ბრიგადები მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ იმისთვის, რომ წყალდიდობის შედეგად თბილისის წყლის სათავე ნაგებობა არ დატბორილიყო.
Sitiam Nishnolovani Zarali Mir in Armosolet Sartolos did not just join Dadam Rovich Rupabi Amtotepshi Dabrod and Radio Nebidan. Rachechi Ahmed Asadalado de Shiasolobit Hertarisas of Losamur no Danish Nulabis meets Abidat Borilia. Adrilo Brulehaps at the Permerps, Ursnis Mosolis Darisha Darchen Mutrebadite or a sim in this Anabits Ahmed's municipality at his dam doubles over my sort of Zismit, Tina Zarimonatam with Zarama or a Sormutta Tastadaj or Batumta Imistatualis in Evitrum. City Zona she Andrum the Trim Shades Le Bazaralis Rauden. Dinaritis Tauris, how is added the Bistramodat Borilia Epsa Sertaram, the Sour Gully, or Mustasaklis, Ezoshitis Alishevi, the municipality, she adds Hadaberum, Stitis Muhada, what Mosaklobis, what sees Sajiruba Ardam Tara, Adrilo Brubi, Ambo Benrum, Arertit Homis, Muhada, what Androm, the Vermoher, Tasnapir Samadri, Samusha, will be Chatareba. Ven ახია 25 პლანია და სუნთელში წყალი მიდის დატვორილია მთლიანი ეს არა პირველად მოხდა ესეთი ხშირად არის ეს ორი წელია რაც მე მაქვს ეს ორი წელია შარშანაც დატვორილი იყო ვერ აუწამლიდით ტრაქტორი ვარდებოდა ვერ დადიოდა ტრაქტორი საერთოდ საქართველოს რეგიონებში ძლიერი წვიმის შედეგად მიყენებულ ზარალსეთლიან განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა დუშეთში სადაც წუხალ ძლიერ წვიმას სეტყვაც დაერთო. დაიტბორა სახლები ჩაიხერდა ცენტრალური და სოფლებთან მისასვლელი გზები. სტიქიას მსხვერპლი არ მოყოლია ძირითადად განადგურდა სასოფლო სამეურნეო სავარგულები, ხეხილი და ვაზი. საგანგებო სამსახურებმა გაწმინდეს გზები დატბორილი სახლებიდან კი წყლები ამოტუმბეს. Gushi Sagamoti ეს დაიწყო ეს სტიქია სეტყვის სახით რა ეს გათეთრებული იყო როგორც თოვლი ისე იდო ამ ტერიტორიაზე ეს სეტყვა მე რა ძლიერი წყალი მოყვა რა ეხლა ეს ადგილები ისე იყო მთლიან ტერიტორია სუწყალს მოქონდა თქოს ერთი დიდი ზღვა არისო რა სუწყალი იყო გადაქცეული ზები და ანგრი ახლად გაკეთებული ხიდები ბოგირები მთლიანად წაიღო So თქვენ თვითონ ახავთ ალბათ გზას რომ ვერანერთ ვერ მიუდგება მანქანა სოფელში ვერავა მანქანა მოსავალი თუ სადმე რამე გქონდა ხორბალია თუ კარტოფილია თუ რა ყველა ნათესი წაღებული აბსოლუტურად აღარაფერი არ არის Synoptikosebi arsto ise damaimedebel prognozas aketeben dasavlet sakartveloshi 16 maisidan gamoidareps aghmosavleshi tisruli ramodareba jerjerobit mosalodneli ar aris. Uakhlosi dgheebis ganmalobashi tsvimebi gardzeldeba sakartvelos mashtabit mosalodnelia tsvima da elcheti aghmosavlet sakartveloshi shesadzloa setqats. Dasavlet sakartveloshi 16 maisidan gamoidareps da haeris temperatura 30 gradusamde gaizrdeba rats shekheba aghmosavlet sakartvelos ar tsruli ramodareba jerjerobit ar chans da sagamobit khanmokle tsvimebi gardzeldeba. Tumtsa iseti mash Abis Robert Tsukhali ko agar garmeurdeba atskhadeben sinoptikosebi. Ez iqo bolo informatsia me shedaxsenat metsqerti sa informatsio samsakhuri sagangebo rejimshi mushaobda me khvalavde gemshtobit imedia khamumshi dobiani.